თავი მეორე. დაიყო მათ დღეთა შინა, გამოხდა ბრძანებაი აგვისტოს კეისრისაგან, აღწერათ ყოვლისა სოფლისა. ასე აღწერაი პირველი იყო მთავრობასა ასურეთს კვირინესსა და წარვიდოდეს ყოველნი აღწერათ კაცად კაცადი თვისსა ქალაქსა. აღმოვიდა იოსებსა გალილეაით, ქალაქით ნაზარეთით, ხურიასტანად, ქალაქად დავითისა, რომელსაც რქვიან ბეთლემ. რამე თუ იყო იგი სახლისაგან და ტომისა დავითისა. აღწერად მარიამის თანა, რომელი მithხოვილი იყო მისდა და იყო იგი მიდგომილ. და იყო ვიდრე იყვნენ ზღა, იგინი მუნ, აღივსნეს დღენი იგი შობისა მისისანი. და შვა ძე იგი მისი პირმშოი და შეხვია იგი სახვეველითა და მიაწვინა იგი ბაგასა, რამე თუ არა იყო მათთა ადგილ სავანესა მას. და მწყემსნი იყვნენ მასვე სოფელსა, ველთა დგებოდეს და ხუმილვიდეს ხუმილავსა ღამისასა სამწყსოსა მათსა. და ანგელოზი უფლისაი დაადგრა მათ ზედა და დიდებაი უფლისაი გამოუბრწყინდა მათ და შეეშინა მათ შიშითა დიდითა. და რქვა მათ ანგელოზმან მან უფლისამან, ნუ გეშინინ, რამე თუ ჰაესერა გახარებ თქვენ სიხარულსა დიდსა, რომელი იყოს ყოვლისა ერისა. რამე თუ იშვა დღეს თქვენ და მაცხოვარი, რომელარს ქრისტე უფალი, ქალაქსა დავითისა. და ესე იყოს თქვენ და სასწაულად, პოვოთ ყრმა იგი შეხვეული და მწოლარე ბაგასა. და მეხსეულად ანგელოზისა მისთანა სიმრავლე ერთად სისათაი, აქებდეს ღმერთსა და იტყოდეს დიდებაი მაღალთა შინა ღმერთსა და ქვეყანასა ზედა მშვიდობაი და კაცთა შორისათნოებაი. და იყო ვითარცა აღვიდეს ანგელოზნი იქი ზეცად, წყემსთა მათ თქვეს ურთიერთარს. განვიდეთ ჩვენ ვიდრე ბეთლემადმდე და ვიხილოთ სიტყვა იესე, რომელი იყო ჩვენ და მომართ, რომელი იგი უფალმან მაუწყა ჩვენ. და მოვიდეს მსწრაფ და პოვეს მარიამ და იოსებ და ყრმა იგი მწოლარე ბაგასა. და ვითარცა იხილეს გულის ხმაყვეს სიტყვა იგი, რომელი ითქვა მათთა მიმართ ყრმისამისთვის. და ყოველთა რომელთა ესმოდა, უკვირდა სიტყვა იგი მწყემსთაი მათთა მიმართ. ხოლო მარიამს დაემარხნეს სიტყვანი ესე და დაედვა გულსათვისა. და მიიქცეს და წარვიდეს წყემსნი იგი, ადიდებდეს და აქებდეს ღმერთს ამას ყოველსა ზედა, რომელი ესმა და იხილეს, ვითარცა იგი ითქუნეს მათთა მიმართ. და ვითარცა აღესრულნეს დღენი იგი რვანი წინადაცვეთისა მისისანი, უწოდეს სახელი მისი იესო, რომელი იგი ეწოდა ანგელოზისა მისგან ვიდრე ყოფადნე მისა მუცელსა დედისათვისისასა. და რაჟანს აღესრულნეს დღენი იგი განწმენდისა მათისანი, ჯულისა, მისევრ მოსესისა, აღმოიყვანეს ყრმა იგი იერუსალიმ წარდგინება წინაშე უფლისა. ვითარცა წერილარ ჯულსა უფლისასა, რამე თუ ყოველმან წულმან, რომელმან განაპოს საშოი, წმინდა უფლისა ეწოდოს. და მიცემათ შესაწირავი ვითარცა თქმულარ ჯულსა უფლისასა, ორნი გვრიტნი, ანუ ორნი მართვენი ტრედისანი. და იყო კაცი იერუსალიმს, რომლისას სახელი სვიმეონ. და კაცი ესე მართალი იყო მოშიში უფლისაი და მოელოდა ნუგეშინის ცემასა ისრაელისასა და სულიწმიდა იყო მის ზედა. და იყო მისა უწყებულ სულისაგან წმიდისა, არა ხილვად სიკვდილი, ვიდრემდე იხილოს ცხებული უფლისაი. და მოვიდა სულითა წმინითა ტაძრად უფლისა და შეყვანებასა მას, მამა დედისა მიერ ყრმისა მის იესოისა ყოფათ მათთა, მსგავსად ჩოვლებისა, მისებრ ჯულისა მისა მიმართ. და მოვიდა სულითა წმინითა ტაძრად უფლისა და შეყვანებასა მას მამა დედისა მიერ ყრმისა მის იესოისა ყოფათ მათ და მსგავსად ჩოვლებისა მისებრ ჯულისა მისა მიმართ. და მან მიიქვა იგი მკლავთა თვისთა ზედა და აკურთხევდა ღმერთსა და თქვა, აწ განუტევე მონაის შენი მეუფეო, სიტყვისაებ შენი სამშვიდობით, რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარებაი შენი, რომელი განუმზადე წინაშე პირსა ყოვლისა ერისასა, ნათელი გამობწყინება წარმართა ზედა და დიდება დერისა შენისა ისრაელისა. და იყვნენ იოსებ და დედაი მისი დაკვირვებულ სიტყვათა მათ ზედა მისთვის. და აკურთხნა იგინი სვიმეონ და რქვა მარიამს დედასა მისსა. აჰა ესერა ესე დგას დაცემა და აღდგინებად მრავალთა ისრაელსა შორის და სასწაულად სიტყვის საგებელად. და თვით შენსაც ასულსა განვიდეს მახვილი, რაითა განცხადნენ მრავალთა განგულთა ზრახვანი. და იყო ანაწინას წარმეტყველი ასული ფანუელისი, ტომისაგან ასერისი, ესე გარდასრულიყო დღეთა მრავალთა და ცხოვრებულიყო ქმრისათანა 7 წელ სიკალწულიდან თვისით. და ესე იყო ქვრივ ვითარ 84 წლის,
რომელი არა განეშორებოდა ტაძარსა მისგან მარხვითა და ვედრებითა და მსახურებითა ღამე და დღე. ესე მასვე ჟამსა შინა მოიწია და აღუარებდა ღმერთსა და ეტყოდა მისთვის ყოველთა, რომელნი მოელოდეს გამოხსნასა იერუსალიმ შინა. და ვითარცა აღასრულეს მისზე და ყოველივე მსგავსად ჯულისა უფლისა მოიქცეს და წარვიდეს გალილეად, ქალაქათთვისა ნაზარეთად. ხოლო ყრმა იგი აღორძინდებოდა და გამტკიცდებოდა სულითა და აღივსებოდა სიბრძნითა და მადლი ღვთისა იყო მის ზედა. და აღმოვიდიან მამა დედანი მისთნი წლითი წლად იერუსალიმ დღესასწაულსა მას პასექისასა. და იყო რა იგი 12 წლის, აღმოვიდეს იგინი იერუსალიმ, ვითარცა ჩოულიყვნეს დღესასწაულსა მას. და აღასრულნეს დღენი იგი და წარსვლასა მას მათსა დაშთა იესო ყრმა იერუსალიმს. და არა უწყოდეს იოსებ და დედამან მისმა. გონებდეს მისსა, ვითარმედ მოგზაურთათან არს იგი. და მოვიდეს დღისა ერთისა გზასა და ეძიებდეს მას ნათესავთა შორის და მეცნიერთა. და არ აჰპოვეს იგი და მოიქცეს იგი იერუსალიმდვე და ეძიებდეს მას. და იყო შემდგომად 3 დღისა პოვეს იგი ტაძარსა მაშინა მჯდომარე შორის მოძღვართა, ისმენდა მასსა და ჰკითხვიდა მათ. განუკვირდებოდა მათ ყოველთა, რომელთა ესმოდა მისი გულისხმის ყოფა იგი და სიტყვის მიგება იმისი. და იხილეს იგი და განუკვირდა, თქვა მას დედამან მისმა, შვილო, რა ესე მიყავ ჩვენ ესრედ? აჰა ეს რა მე და მამაი შენი ვრონინებ და გეძიებთ შენ. და მან რქვა მათ, და რა ისა მეძიებთ მე? არა უწყითა? რამე თუ მამისა ჩემისა ჯერ არ ჩემი ყოფა. და მათ ვერ გულისხმახვა სიტყვა იგი, რომელი რქვა მათ. და წარვიდა მათ თანა და მოვიდა ნაზარეთად და იყო დამორჩილებულ მათთა, ხოლო დედასა მისსა დაემარხნეს ყოველნი ესე სიტყვანი გულსათვისა. და იესო წარემატებოდა სიბრძნითა და ჰასაკითა და მადლითა წინაშე ღვთისა და კაცთა.